კახელი გოგო გათხოვდა თბილისელ ბიჭზე. თბილისელ ბიჭზე გათხოვდა, ისე მოხდა რომ ამ თბილისელ ბიჭს სახლში ბევრი ცხოვრობენ და ანუ დასარჩენი ადგილი არა აქვს და მამამ გაიგო კაცო, გოგოს მამამ გაიგო და დაიბარა რომ რა უხერხულობაო, ავტოლა სახკარი მაქვო, ჩამოვიდნენ, აქ ჩამოვიდნენ, ჩემსთან ჩამოვიდნენ. არ არის პრობლემა. არ არის პრობლემაო. და მოკლედ დარჩნენ რა, პირველი ღამე გაათენეს ამათ სახლში რა, გამართული სახლი აქვს, მაღლა მეორე სართული. მეორე სართული გამართულ სახლს ეძახიან კახეთში. გამართულია ხო მანგა. ეხლა ეს ბიჭი როგორია, თბილისელი ბიჭია, უწესერესი ბიჭია, ისეთი თეთრი ფერებით არის. აი რაღაცა პარკეტზე გაზრდილია ხშირად, ჩხილები მოწესრიგებული აქვს, რაღაცა ფერკრთალი ისეთი თხელი გამხდარი ისეთი კარგი ბიჭი, გაზრდილი ბიჭია, ოჯახი რაღაცა ისეთი და ღამე გაათენა აქა და დილა საჩეხში ზის კიდე მამა დილა. ეს ბიჭი ეხლა გამოვიდა და ისე ფრთხილად ჩამოდის რა. სტუმარია, სიძია პირველი და ფრთხილად ჩამოდის კიბეზე და კაცი ზის დაბლა დედა ხორცი ჭამია კაცი ზის. იცი როგორ კაცი ზის, აი ბეწვები აქვს ერთმანეთს ჩახუჭუჭებული რო აქვს, ხო იცი მაგიდაზე უდე აი ეგრე მძიმედ ხელები და აი ეგრე როგორ კოტე დაუშვილი იგრე იყურება. იყურება ეგრე და ეგრე ეშრება და ამან რო დაინახა ეს უფრო კიდე მოერიდა ამ ბიჭს და ამან ხელით ანიშნა მოდი აქაო. და ეს ბიჭიც გამოემართა და რა ქენიო წუხარო. არც აცია პირდაპირ ეგრე. აუ ეს ბიჭიც რა მოვიდა რომ სულ ვითომ ვერ გაიგო საერთოდ აი ვითომ ვერ გაიგო რაღაცა და აღას მოუყურე რო გეკითხებიო ამ ხელა კაცი ვარ რო პასუხიო არ გასწავლე ეს შენა თუ ვერ რა შეკითხვას გისვამო ეხლა გასაქცევს აღარ უტოვებს უკვე რა. აუ ამ ბიჭმა ო რა ამოაყოლა ხა. ო რაღაცა ვერ ამან უყურა და და ეხლა ერთი სამი დღე დააცადე რომ დაჯდეო. სამი დღე აცადე რომ დაჯდეო. რომის პაპირო ყრება.